Се хепатитис превенциястан дакавширебит информация патимребма медикосебизган миигэс. Шехвадра сажелахсрулебис мерве дацэсэбулебаши шедга. Гамоклоеби 4692 патимарс укве чаутарда 223 ки программаши чаэрто. Пенитенциури системис цлевандели слогания аирчие превенция дазоге мкурналоба схвистис. Кампания цлис боломде гагрзелдеба. Ура созда сами пациенты ачартули цегепатитис мкурналобаши, озда тврамети пациенты сацгиси саконтроло шедегеби сахезия, да отхмозда тормет паци процентчи саконтроло шедегема ачвенаром мкурналоба царматебит мимдинареобс. Данарчен жаурдегулебс ромлебитс. Дакмакопилебен специализирებულ критериумებს ის პაციენტები ჩაერთვებიან აღნიშნულ მკურნალობაში. აღნიშნავენ პაციენტები, რომ მიდგომები არის რაც შეიძლება ინდივიდუალური მორგებული თითოეული პაციენტის საჭიროებებს. ეს პროგრამა არის არამხოლოდ ჯანდაცვის საკითხი, საჯელახსულების სისტემაში, არამედ ადამიანის უფლებების საკითხიც და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს საქართველოში საქართველოს პენიტენციურ სისტემაში ცეჰეპატიტის პრობლემა არის გადაწყვეტილი. მიუხედავად იმისა, რომ ნემსი იყო ძალიან ძლიერი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში არანაირი რეაქციები არ გამოუწევია, მხოლოდ რამოდენიმეჯერ მქონდა რაღაც გაღიზიანების, რაღაც სიცხის, რაღაც ესეთი, მაგრამ ეს უ რაღაც ორნემში მოხდა ალბათ და ყოველივე ამის შემდეგ მივიღე პასუხები, რომ აღარა მაქვს, ანუ იქ სადაც დაზიანებული იყო ეს ჩემი ღვიძლი, ანუ ამჟამად კურნალობა მჩაირა ძალიან კარგად.